მოგესალმებით, ხვდებით ერთმანეთს რადიო ფორტუნაზე, გადაცემით 7 რჩევა ფსიქოლოგისგან. მე მარტა ქარუმიძე ვარ, ჩემ დღევანდელი გადაცემის სტუმარი ფსიქოლოგი სალომე კაკაბაძე, გამარჯობა. მოგესალმებით. როგორ ხარ სალომე? მადლობა, კარგად. დიდი მადლობა მოწვევისთვის. დიდი მადლობა იმისთვის, რომ გამონახეთ რომ და საინტერესო თემაზეც ვისაუბრებთ დღეს გადაცემაში. რა უნდა ვიცოდეთ პერინატალური დეპრესიის შესახებ. ანუ ეს არის პერიოდი, როდესაც ქალი ემზადება შობიარობისთვის, ხო? Да, ასევე შემდგომი პერიოდი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ქალისთვის, ბავშვისთვის, თუმცა ამ პერიოდში ხშირად აღენიშნებათ დეპრესია. პირველი კითხვა მექნება ასეთი: რა ეტაპებს გადის ქალი აი ამ პერიოდში და ფსიქოლოგიურად არ არის ბევრი რა მარტივი? ხო, როგორც აღნიშნე, მარტა პერინატალური პერიოდი გულისხმობს ორსულობამდე, ანუ ორსულობის მზადებიდან, ხო? ორსულობის და ორსულობის შემდგომ პერიოდს ერთი წლის ჩათვლით. რა თქმა უნდა, ეს მდგომარეობა და ეს მომენტი ქალის ცხოვრებაში ძალიან დიდ ბედნიერებასთან და სასიხარულო მომენტებთან ასოცირდება. მაგრამ ამავდროულად ხშირად არის ხოლმე ეს ყველაფერი რაღაც გარკვეული შიშის, შფოთვის, დაბნე ულობის გამომწვევით, ხო? და ეს შეიძლება იყოს ბუნებრივი და ნორმა და შეიძლება უკვე აღარ იყოს ბუნებრივი რაღაც მომენტში და ნორმის ფარგლებს გაცდეს. ზოგადად ძალიან დიდი გამოწვევის წინაშე დგება ქალი ასეთ დროს და ძალიან დიდი ყურადღება უნდა მიექცეს როგორც მის ფიზიკურ ჯანმრთელობას და ხშირად უფრო მეტად რა თქმა უნდა ბუნებრივია რომ ქალი ამ დროს თავის ფიზიკურ ჯანმრთელობას აქცევს ყურადღებას, მაგრამ ამავდროულად ძალიან მნიშვნელოვანია რომ ფიზიკურ ჯანმრთელობასაც ყურადღება მიექცეს, იმიტომ რომ ეს არანაკლებ გავლენას ახდენს როგორც ქალის, ასევე მის ნაყოფის და ბავშვის განვითარებაზე და შემდგომ უკვე თუნდაც მათ ურთიერთობაზე. სამა ხშირად მაგალითად მსმენია, რომ ქალბატონები აღნიშნავენ, რომ ამ პერიოდში გუნება განწყობის დაქვეითება, ხშირი ცვლილებებია და ეს საკმაოდ რთულად გადააქვთ, განსაკუთრებით როდესაც შენაი კარგად აღნიშნე, ძალიან ბევრ რაღაცას დანუწევთ გამკლავება იმ პერიოდში, ხო? გარდა იმისა, რომ ჩვეულებრივი ცხოვრების რიტმი ამას ემატება, მშობიარობის პერიოდი, იშფოთვა, რაც ახასიათებს და რა თქმა უნდა ნერვიულობაც. იცით, ყველასთვის ცნობილია მშობიარობის შემდგომ დეპრესია, ანუ გაგუგია ყველას, ხო? მაგრამ ნაკლებად ვსაუბრობთ ხოლმე აი ზუსტად აი ამ ორსულობის პერიოდში დეპრესიულ მდგომარეობაზე, რაც ძალიან ხშირია ხოლმე, იმიტომ რომ აი ეს მოლოდინები ასე თუ პირველი შვილია მით უმეტეს, ხო? შეიძლება ქალისთვის ძალიან ამაღელვებელი იყოს და მართლა აი იმ რაღაც თუნდაც ფიზიკურ აქტივობებთან იყოს დაკავშირებული მანიპულაციებთან, რაც უწევს, ხო? ძალიან ხშირი, ვთქვათ, თუნდაც ის კონსულტაცია, ვიზიტი, ჩარევა ექიმთან, ხო? რაც შესაბამისად ზრდის, ხო, შფოთვას, ხო და აქედან გამომდინარე ქალი რაღაცნაირად ეს გუნებგანწყობის ცვლილება მისთვის შეიძლება იყოს ბუნებრივი, რა თქმა უნდა, მაგრამ ბარემ ვიტყვი მაშინ, რომ როდესაც ეს ძალიან ინტენსიურ ხასიათს იღებს და გრძელდება დიდი ხნის მანძილზე, აი ამ შემთხვევაში უკვე შეგვიძლია ვივარაუდოთ და ანუ საფუძველი გაგვიჩნდეს, რომ შეიძლება ეს უკვე ნორმა აღარ არის და უნდა მიუმართოთ სპეციალისტ დახმარებისთვის. ზოგადად, რა არის პერინატალური დეპრესიის ნიშნები და აი სიმპტომებზეც რომ ვისაუბროთ, საინტერესო. ხო, ნახეთ, როგორ არის ეს ნიშნები, აი როგორც ვახსენეთ, ხო, გუნებგანწყობის ხშირი ცვლილება, დაქვეითება, ხო, გუნებგანწყობის აპათიური მდგომარეობა, როდესაც აღარ სიამოვნებს ქალს იმის კეთება, რის იკეთებაც სურდა, როდესაც იზოლირებული ხდება ადამიანებისგან, კომუნიკაციის სურვილი როდესაც აღარ უჩნდება თუნდაც ოჯახის წევრებთან და გარშემო მყოფებთან და კიდევ აი ესეთი რაღაც მომატებული შფოთვა, ეს ყველაფერი აი ამ ნიშნების და სიმპტომების ერთობლიობა უკვე გვაძლევს რაღაც ანუ იმის საფუძველს, რომ ვივარაუდოთ, რასთან გვაქვს საქმე. ასევე ძალიან ხშირია ძილის დარღვევები ასეთ დროს, ძილის პრობლემები უბრალოდ, ჩაძინების და გაღვიძების სირთულეები, ხო? სისუსტე. სი
სუსტეკი, უმადობაც ძალიან ხშირია, ასევე დაღლილობის შეგრძნება, ხო? აი, როდესაც ადამიანი მუდმივად დაღლილ მდგომარეობაშია და ენერგიას ვერ პოულობს. და სამწუხაროდ ხშირად არის ხოლმე სიდამოკიდებულება საზოგადოების ნაწილისგან წამოსული, რომ ნუ აი რა მოხდა ახლა უბრალოდ. მარტივი პროცესია და ვიღაცებს 3 და 4 შვილი ყავთ გაჩენილი და ეს არ გამოულია და სამწუხაროდ ასე დამოკიდებულებას ხვდებით. კი, სამწუხაროდ ხვდებით და ვიღაცას არ გა ეს ყველაფერი არის მითი ახლა, რადგან მითები ხო, რადგან ჩვენ საუბრობთ და ძალიან დიდი სტიგმა საზოგადოებაში, იმიტომ რომ 4 შვილის დედას ანუ არ არსებობს, რომ ის რაღაცა გარკვეული სირთულეები და გამოწვევები არ ქონოდა, რასაც გადის ქალი ამ პერიოდში, ხო? უბრალოდ აქ გვაქვს უკვე ლაპარაკი იმაზე, რამდენად საუბრობს ამაზე ქალი, ხო? იმიტომ რომ ძალიან ხშირად ამაზე ვერ ან არ საუბრობენ. ან ვერ ხვდებიან, რომ აი მდგომარეობაში არიან. ესეც ხშირია, ანუ გონიათ, რომ ეს არის ბუნებრივი მდგომარეობა და ეს ასეც უნდა იყოს. ან აქვთ სირცხვილის, ან დანაშაულის კარტა, რომ მე რომ ეს ვთქვა, შეიძლება ცუდადაც მიმიჩნია მაგალითად. ისე არ აღმიქვენ როგორც საჭიროა. სერიოზულად, რა ცხდება, ანუ ხშირად სამწუხაროდ. და სამწუხაროდ ეს ხშირად ოჯახის წევრებიც არ არიან ხოლმე მხარდამჭერები და ამიტომაც უჭირთ ქალებს ამაზე ხმამაღლა საუბარი. აი, საინტერესოა შენ აღნიშნე ხო ოჯახის წევრები, როგორ შეიძლება რომ ხელი შეუწყონ ოჯახის წევრებმა ამ პერიოდში ქალს? ქმარმა, დედამ, მამამ, პირველ რიგში უნდა გამოიჩინონ მაქსიმალური ემპათია, ხო, ქალის მდგომარეობის მიმართ. ну мама ამ შემთხვევაში კარგი იქნება თუ ძალიან ესე ინტენსიურად ჩაერთვება ხო აღზრდის და ზოგადად ანუ მხარდაჭერის მხრივ იმიტომ რომ და არა მარტო мама სხვა ოჯახის წევრებიც უნდა შეეცადონ ალბათ ოჯახის წევრები რომ რაღაცნაირად ემოციური მხარდაჭერა აგზნობინონ პირველ რიგში და სწორედ ეს მითები რაც არის ეს არ გაამყარონ პირიქით ანუ ხელი არ შეუწყონ ამ მითების გამყარებას ეს ერთი და ასევე არ გააუფასურონ ქალი ის ემოციური მდგომარეობა რა მდგომარეობაში შეიძლება იყოს ანუ ამაში უგულისხმობ იმ არასტაბილურ გუნება განწყობას ხო აი ეს ხშირი ცვლილება რომ ვახსენეთ აი უნდა შევეცადოთ რომ რაღაცნაირად გაგებით მოვეკიდოთ თვით ზრუნვა ვახსენე მე სალომე რაც ასევე არანაკლებ მნიშვნელოვანია რა შეიძლება გააკეთონ ქალებმა საკუთარი თავისთვის რომ ეს დეპრესიის პროცესი მაქსიმალურად შეომსუბუქდეთ იცით პირველ რიგში ალბათ ქალები უნდა შეეცადონ რომ იყვნენ შემწყნარებლები საკუთარი თავის მიმართ იმიტომ რომ ვახსენეთ რომ ისინი ხშირად იდანაშაულებენ თავს რომ რაღაცა გეგმის მიხედვით არ მედის რაღაცას კარგად ვერ აკეთებენ და ამ დროს უნდა შევეცადოთ რომ რაღაცნაირად არ დავადანაშაულოთ ჩვენი თავი იმიტომ რომ ეს არ წაგვადგება და მართლაც არა ვართ ხო დამნაშავეები იმაში რაც თქვა შეიძლება არ გამოგვივიდეს იმიტომ რომ ძალიან დიდ გამოწვევას თან გვაქვს თან ამ დროს ქალის ორგანიზმში ძალიან ბევრი ცვლილება მიდის და ეს არის ძალიან ბუნებრივი რაც ხდება. თუნდაც იმ ჰორმონალური ცვლილებების ფონზე, ხო? აქედან გამომდინარე, პირველი იქნება ეს, რომ რაღაცნაირად ვიყოთ შემწყნარებლები საკუთარი თავის მიმართ. კიდევ შემიძლია ვურჩიო ქალებს, რომ გამოუყონ საკუთარ თავს ძალიან რთულია რა თქმა უნდა და შეიძლება ბევრ მოთქვას რომ აი სად არის ამის ძრო მაგრამ უნდა შევეცადოთ რომ საკუთარი პრივატული ძრო გამოუყოთ თავს ყოველ დღე აი 15 წუთი მაინც იმიტომ რომ ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება არ აქვს მნიშვნელობა ვთქვათ რითი დაკავდება ამ დროს ქალი მაგრამ ის თავის თავს უნდა ეკუთვნოდეს აი 15 წუთი მაინც და აკეთოს ის საქმე რაც მას სიამოვნებას ანიჭებს ეს შეიძლება იყოს ელემენტარული თუნდაც მუსიკის მოსმენა ან წამოწოლა დასვენება და ასე შემდეგ ხო ის საქმიანობა რაც მას სიამოვნებას მიანიჭებს ასევე ხშირად ჰიგიენას ივიწყებენ ხოლმე აი ამ პერინატალური დეპრესიის დროს. ნუ ივიწყებენ რა, არ აქვთ იმის ძალა, რომ საკუთარ თავს აი ამ კუთხითაც მიხედონ და მე ვიტყოდი რომ აი იმ პატარა თუნდაც ფიზიკურ ცვლილებებს დიდი ცვლილების გამოწვევა შეუძლია და აქედან გამომდინარე უნდა მიაქციონ ქალებმა ჰიგიენას ყურადღება მიუხედავად იმისა გადიან თქვა გარეთ თუ არა ხო ანუ უნდა შევეცადოთ რომ მოწესრიგებულად ვიღოთ ეს ისევ ჩვენი თავისთვის ხო ოჯახის წევრებსაც ვიტყვი ორ სიტყვაში მაგრამ უნდა შევეცადოთ რომ ჩავრთოთ ოჯახის წევრები და მოვითხოვოთ ესე უხეშად რომ ვთქვა მხარდაჭერა მათი მხრიდან ხო თუ
ვერ ხვდებიან, გავაგებინოთ. ხო, შევეცადოთ. თავარია, რომ აი ამაზე ლაპარაკის არ შეგვეშინდეს და გაუბედოთ, რომ ვისაუბროთ ჩვენს ემოციურ მდგომარეობაზე და მაქსიმალურად შევეცადოთ ჩავრთოთ აი ამ პროცესში ოჯახის წევრები. პირველ რიგში ალბათ მეუღლე, ხო? და კიდევ აი მნიშვნელოვანია, რომ ხალი დააკვირდეს მის აი ამ ემოციურ მდგომარეობას. როგორ გწნობს თავს, თქვა, რა სიამოვნებს, რა პირიქით უქმნის დისკომფორტს, ხო? აი ამაზე დაკვირვება ძალიან წაადგება ქალს და ამისთვის ეგრეთ წოდებული გუნებგანწყობის დღიურის წარმოება არის კარგი, როდესაც ადამიანი ინიშნავს ამ ყველაფერს. აი დღეს როგორ ვგრძნობდი თავს, მაგალითად, რა მე სიამოვნა, რა შემიქნა დისკომფორტი და ასე შემდეგ. და კიდევ აი ამ ემოციური მდგომარეობის დაკვირვების საფუძველზე, ხო? თუ ეს მისი აი სიმპტომები და მდგომარეობა ქალის თვითონ თავის დაკვირვების საფუძველზე თუ ატყობს, რომ მას ყოველდღიურ საქმიანობაში, ხო? აი ამ ფუნქციონირებაში, ელემენტარულ ყოველდღიურ ფუნქციონირებაში, აი ეს ყველაფერი, ეს მისი ემოციური ფონი ხელს უშლის და ის ვეღარ აკეთებს ეფექტურად აი ამ თავის საქმეებს, ხო? აი ამ შემთხვევაში უკვე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მიმართოს სპეციალისტს, სამომის სპეციალისტს, ხო? იმიტომ რომ ხშირად ფიქრობენ, რომ ეს ძალიან ეს არის, რა ქვია, ვთქვათ, ბუნებრივია და გაივლის, მაგრამ სამწუხაროდ არ გაივლის ხოლმე ასე მარტივად. ამ დროს ძალიან მნიშვნელოვანია რა ჩაერთოს. თან თითქმის ერთი წელი, ხო? ანუ ერთი წელი გრძელდება თითქმის ეს მდგომარეობა, ხშირად მეტიც გრძელდება. როგორ არის იცით, თუ ორი, ეს არ გვითქვამს, რომ ორი კვირის განმავლობაში დაახლოებით ბეიბი ბლუს ეძახიან. ეს ბუნებრივია, როდესაც ეს რაღაცა, ვთქვათ, ეიფორიაში ფოთლა ემოციები, ეს ტირილის სურვილი და ასე შემდეგ, ხო? შეიძლება იყოს ბუნებრივი და ორი კვირის შემდეგ დაახლოებით, ესე უხეშად რო ვთქვათ, ორი კვირის შემდეგ ეს სიმპტომები იკლებს და გაუმჯობესებისკენ მიდის ქალის ემოციური მდგომარეობა. მაგრამ თუ ორი კვირის შემდეგ აი ამ სიმპტომებმა არ იყო და კიდე უფრო გამძაფრდა, ხო? არის ასეთი შემთხვევებიც. აი ამ შემთხვევაში უკვე აი 6 კვირის თავზე დაახლოებით ყალიბდება ეს პერინატალური დეპრესია, რაზეც ვსაუბრობთ და შეიძლება ერთი წელიც გაგრძელდეს და მეტიც სამწუხაროდ. თუ არ მიხედა ადამიანმა, ქალბატონმა საკუთარ თავს. ძალიან სწორი მესიჯები იყო ჩემი აზრით გაჟღერებული სალმე, იმიტომ რომ მნიშვნელოვანია ჯერ პირველ რიგში თვითზრუნვა, მნიშვნელოვანია ემოციებზე საუბარი, არ აქვს პრინციპში მნიშვნელობა, ანუ ბავშვს ელოდება ადამიანი თუ არა, ემოციებზე საუბარი ზოგადად ძალიან ბევრ რამეს შველის და ფსიქიკისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ გამოხატოთ, რა თქმა უნდა, თქვენი ემოციური მდგომარეობა და მხარდამჭერი გარემო, ამ შემთხვევაში მეუღლე, მშობლები, დედმამიშვილები თუ მეგობრები, მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია გვერდით გყავდეთ წერტა ესეთი გარემო, რომელიც მარტივად გადაგალახინებთ, გატანინებთ ამ დეპრესიულ პერიოდს და თქვენ და თქვენს ნაყოფზე ეს ყველაფერი პოზიტიურად აისახება. ამიტომ ნუ შეგეშინდებათ ემოციების გამოხატვის, თამამად და ხმამაღლა ისაუბრეთ, რას გრძნობთ და ბუნებრივია გვერდით შემოიკრიბეთ პოზიტიური ადამიანები ამ პერიოდში, იმისთვის რომ მარტივად გადაიტანოთ დეპრესიული პერიოდი. სალომე, ძალიან დიდი მადლობა. იმისთვის რომ ყველა ქალბატონი ის მნიშვნელოვან თემაზე გააკეთე დღეს და გაამახვილე დღეს ყურადღება ამაზე, შენ მართალი ხარ, ძალიან იშვიათად საუბრობენ ქალები, თუმცა თუ გარემო და ჩვენ ხელს შეუწყობთ, ბუნებრივია მათთვის ბევრად მარტივი იქნება იმ დეპრესიული პერიოდის გადალახვა და შემდეგ უკვე სასიხარულო ახალ ეტაპზე გადასვლა, რა თქმა უნდა. დიდი მადლობა, წარმატებები. ჩემ დღევანდელი გადაცემა ამ დასრულებულია. შევხვდებით ერთმანეთს მომდევნო კვირაში ახალი თემით, ახალი სტუმრით, დროებით. Thank you.